იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. ციფრული ხელმოწერა და ელექტრონული დოკუმენტი საქართველოში ორი მნიშვნელოვანი სიახლე. იგეგმება გარდა იმისა, რომ მოქალაქეების ხელმოწერა ნებისმიერ დოკუმენტზე სახლიდან გაუსროლად შეიძლებათ, ეს არის უსაფრთხოების მაქსიმალური გარანტია. სისტემა ნებისმიერ დოკუმენტს გაყალბებისგან იცავს, ციფრული ხელმოწერის დაფიქსირება კი მხოლოდ ID ბარათებით იქნება შესაძლებელი. სოფო ხანაშვილ ჩაკოთება პირდაპირ ეთერში. სოფო, როდის გადავლენ უწყებები ახალ სისტემაზე? ახალ სისტემაზე გადასვლა პრეზენტაციის შემდეგ უახლოეს მომავალში იქნება შესაძლებელი. ელექტრონული ხელმოწერის გამოყენება შეიძლება ნებისმიერ მოქალაქეს, მნიშვნელობა არ აქვს, ის იმყოფება საქართველოში თუ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში და მას ციფრული ხელმოწერის დაფიქსირება შეიძლება ნებისმიერი ტიპის დოკუმენტზე სახლიდან და ოფისიდან გაუსროლად. როგორც ინიციატორები ამბობენ, ხელმოწერის დაფიქსირება შესაძლებელი იქნება მხოლოდ იმ მოქალაქეებისთვის, რომლებსაც გააჩნიათ ID ბარათი, ელექტრონული პირადობის მოწმობაზე დაფიქსირებული ელექტრონული ხელმოწერა სპეციალური მოწყობილობით უკვე გადავა იმ სასურველ დოკუმენტზე, რომელსაც შეარჩევს მოქალაქე და რომელსაც მას სურვილი ექნება, რომ ელექტრონული ხელმოწერა დააფიქსიროს. ინიციატორები იმასაც ამბობენ, რომ ქაღალდზე ხელმოწერის ალტერნატიული ხელმოწერის ვარიანტით ჩანაცვლდება როგორც ქაღალდების მიმოქცევა, ასევე დაიზოგება მომხმარებლების დრო და ენერგია და მაქსიმალურად იქნება დაცული ასევე ეს ხელმოწერა ქაღალდებისგან. ადამიანებს შეუძლიათ ფიზიკურად სხვადასხვა სივრცეში ყოფნის მიუხედავად ერთ დოკუმენტს მოაწერონ ერთდროულად ხელი. მაგალითად, თუ თქვენ ან ნებისმიერ ადამიანს სურს დააფუძნოს კომპანია, მათ შორის არ სამწარმოებრივი იურიდიული პირი, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება და ასე შემდეგ, მათ შეუძლიათ თავიანთ პარტნიორთან შეთანხმდნენ და პორტალზე ID ჯადვირთონ დოკუმენტი და მოაწერონ ხელი მიუხედავად იმისა, ვინ საქართველოში იმყოფება, ვინ ავსტრალიაში და ვინ ამერიკაში. პრაქტიკულად აი ამ ელექტრონული ხელმოწერის ამ ფუნქციონალობის შემოღებით აღარ რჩება საჭიროება ქაღალდზე ხელმოწერის. ID ბარათების კიდევ ერთი კომპონენტის პრეზენტაცია დღეს დაგეგმილია Redisonში, დაახლოებით 5 საათზე გამართება ელექტრონული ხელმოწერის პრეზენტაცია. პრეზენტაციას დაესწრებიან იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლების გარდა, ასევე როგორც აღმასრულებელის და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებიც. აიღეთ პასპორტი, პირადობის, დაბადების და ქორწინების მოწმობები. მიიღეთ მოქალაქეობა, დაარეგისტრირეთ ქონება თუ ბიზნესი. ისარგებლეთ დასრულებისა და ნოტარიუსთა პალატის სერვისი. გაეცანით მუდმივად განახლებათ სტატისტიკასა და საინტერესო ფაქტებს. მიიღეთ პასუხი თქვენთვის აქტუალურ კითხვებზე საიტის გიდისგან 24 საათის განმავლობაში. www.house.gov.gr. იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში.